6 ოქტომბრიდან გამოიდარებს აცხადებს გარემოს ეროვნული სააგენტოს კოლხეთის რეგიონული ობსერვატორიის უფროსი ავთან ლქვაჩაგიძე. მისი განმარტებით ტემპერატურის უცაბედი ვარდნა დასავლეთიდან გავრცელებულმა ცივი ჰაერის მასებმა განაპირობა. საქართველოში გავრცელდა ჩრდილო-დასავლეთის ცივი ჰაერის მასები. შავი ზღვიდან შემოვიდა, რამაც გამოიწვია წვიმა, ტემპერატურის მკვეთრი დაკლება, ზღვაზე შტორმი, იმიტომ რომ დასავლეთის კარი ახლდა თან და მაღალმთაში თოვლი. დღეს მაგალითად უკვე ბახმაროზე შოვის ზედა მხარეში უფრო მესტიაში ტემპერატურები საკმაოდ დაცემული იქნება, დაბალი იქნება ღამით. ბახმაროში მაგალითად ველოდებით -3 გრადუსს. მესტიაში ალბათ 2-3 გრადუსი იქნება პლიუსით. რაც ახლა მომავალ დღეს ამინდებს, ხვალიდან ამინდი გამოკეთდება, ანუ ეს ფრონტალური პროცესი გადავიდა, გადავანელა, ტემპერატურა აიცევს 2-3 გრადუსით და შემდეგ უკვე კვირიდან და ორშაბათიდან ტემპერატურები მნიშვნელოვნად მოიმატებს, უმეტესად მშრალი ამინდი შენარჩუნდება და მაქსიმალურ ტემპერატურებს კვირის შუა დღეებში ველოდებით 28-29 გრადუსის. შენარჩუნდება ეს? ჯერჯერობით ნაჩუნდება დაახლოებით 10 დღის განმავლობაში.